ჩვენ ხარი დაუჭირეთ ამ ქალაქის გადარჩენას ვინაიდან რეალურად ქალაქი არის ძიმე დღეში ეს ქალაქიც და ეს ქვეყანაც დაჭაობდა არის კორუფციის ჭაობში და აუცილებელია ცვლილება სუფთა ჰაერივით ჭირდება ამ ქალაქს ცვლილება ჩვენ მოხაზეთ და შემაშვილებმა შემო ოჯახმა შემოხაზეთ და მხარი დაუჭირეთ ცვლილებას უნდა გადავარჩინოთ ეს ქალაქი და მე მჯერა რომ ამ საღამო შევიტყობ სწორედ ქალაქის გადარჩენის შესახებ ამბავს და შედეგები იქნება სწორედ ცვლილების სასარგებლო და ქალაქის გადასარჩენად. რაც შეეხება დარღვევებს და იმას თუ როგორ მიმდინარეობს პროცესი ზუსტად ერთ საათში მე გავაკეთებ ამის თაობაზე საგანგებო განცხადებას, ვინაიდან ყველა უბანზე თითქმის ერთი და იგივე ხდება და ის რაც ხდება არის მიუღებელი, თუმცა დეტალებზე ამის შესახებ ვისაუბრებ ერთ საათში ზუსტად ჩემს საარჩევნო შტაბში.